Ван ელებზე გამახსენდა ეხლა ვიყავი დასავლეთში წინა დღეებში და ვანში ყოფილა ფეხბურთი გვერდზე რაიონს ეთამაშებიან მოკლედ და ერთ-ერთი ფეხბურთელი სახში მივიდა ისეთი ნაცემი იყო ისეთი ნაცემი იყო თვალი არ ეტყობა და პირი არ ეტყობა და გაგიჟდა მამის დაეკითხება რა ქვია ბიჭო მიქცემაო რა ვიცი ფეხბურთელებს ესო და გულშემატკივრებს ესო რატო ბოლო წამებზეო დაარტყედო ბურთიო და გავშალე ხელიო მომხტა ხელში დანიშნენ პენალტი გეიტანენ და წავაგეტრო დემედნენ ძილს გამოასწარიო შეშობელს აღლო ხელი რამ გაგაშლებია საგინახია ხელგაშლილი ვანელი შენ